ერთ რაღაცას გეტყვი, რომ ეს ყველაფერი უნდა გავთვალოთ ჩემ მეთქი და მაშინ როცა საჭიროა, მაშინ დავაჯინათ მეთქი, რომ არა, გამები რომ მოხდეს ხო იცი და ერთი რომ გეიშიფრები მაშინ ამ ვერ უნდა გექცე და კაროჩე და. ერთ რამეს გეტყვი. ეგ ვარიანტი იქნება ბოლო ვარიანტი. ჩემთვის რაც საჭიროა, მაგრამ ჩვენ დღე დამჭირდება. ეგ მაგალითი. მაშინაც კაცი მოქმედება შევძლოთ. მანდატავზე? ხო. მანდატავზე ხო დაახლოებით ჩვენ პირობები რო ვიანგარიშოთ რა, კაროჩე ერთი 1000 კაცსა უნდა მოვიჭროთ. კი ბატონო. და ახლა აჭარის იმაზე გეუბნებით, ეს ხო ახლა აჭარის პირობებზე, ხო მაგის. მე კი არა, რა ისეთი ლაპარაკი ხო? რავი, შენ როგორ ხარ? ხო? მე დამალახე რა, მე ხარ ეს შეხი. ელა უიო. აი ეხა. რავი. აქ კიდე გვაქვს გამოაჩინოთ. აი. გახსოვს? ისე. მე ისე რომ გაჩინო. ა? ეგ რა რაღაცა გიხსოვს, რაც. ეხლა არ ვიცი რომ შენ რა ამას უყურე რა გვაქვს. რა არის? ღერი აქედან ვბუნგო. არა, იგი მაშინ გამოყენებული ხო არა. გამოტყუნე არაფერია. წინ არის. ამას უყურე. ჩამოწირე. ჩამოწირე, ჩამოწირე. ო, გაიწვა. აქ მეშოგებს კიდე გვაქვს ჩვენ და არა, დაგვეშანა ბიჭო, პატარა სი. ხოლო ამას გამოყენება გიძება. ა? ერთი დავი, ოე. დავი. გახსოვს ეგენი? ამას ხომ უყურებ? გახსოვს ეგ რომელი პარტია თუ გახსოვს? ამას ხომ უყურებ? ეს ჩემ ბაღჩაში მოკრილა. ლიმონია, ლიმონი. ჩაში ჩაატოვა და გაქრა და ლიმონი ამასაც ვიცი. მაგას გახსნი? კონსერვში ამოხსნა და აბა, შე, რა დავი. ეგ ბავშვ რა. მაშინ დავით, კაცი, კაცი. ამას ნუ გამოაწვა, ეგ გამოაწვა. ამას იცი რომელი სააკაშვილი უნდა მიგიოს? კაცი, იცი ამის იგი? რა ეს ასე როგორ იგი? ეს იქეთ უნდა ქონდეს რა, და ეს თვითონ ეცვა ყველას. აქა ვარ ბრატ, გამოდე რა. რა ვიცი, სად შემოვიდე ბიჭო, ციხესიმაგრის თან. გამარჯობა. სად არის ეხლა მე რა? სად უნდა შეჭამა ჩაყრა მე. ეწევით? ეწევით? ყველა შეგიძლია. მე პატრის ძმა ვარ, როგორ იცი, როგორც მამაშვილი და მე პატრის ექის აიდა რევოლუციიდან, როდი ბიწაძე. ნინოს ხმა. მე ამასთან ვარ, როგორც წლები რო შვილი იყო და მე ომის მერე მე წამოვიდა. აქ ჩვენ ჩემი დედა და პარტიზანებიც აქვს. ყოფილი პარტიზანი. ხო და პისტონელი ბიჭები. ვიღაცა ნინო არის 100% მილიარდი პროცენტი გადაწყვეტილი. მომისმინე, მილიარდი პროცენტი ხო სიტყვაზე, მაგრამ ეს რო ეგრე არ წავა კარგად ეს, რო? ჩემ ძმაო ეგრე არ წავა როგორც იყანი. აა ცალელა ხელით რა ისინი ცალელი ხელით. არა, ეგრე არა, ცალი ხელი რო წავა თო ყლე უნდა იყოს ცალი ხელი თუ გავარდე. ეხლა უნდა შეიძლება ცალი ხელი სხვა გავარდები. მიზანი და გეგმა ხო იყოს აი ყოველი მიტინგი ან ისა რა ქვია შიმშილობა ან რაღაცა ხო უნდა იყოს. აქ რა შეიძლება ესეთი ვარიანტი წავიდეს? არა, შიმშილობა არა. მე არ მისმის. არა, შიმშილობა არ წავა, აქ წავა როგორი პოზიცია. აი მე ისე გაგიკეთებ შიმშილობა იმაზე რომ მე დამარტყა ფელი. ჩვენ არ წამოვართ არანაირ იმაზე გაიგეთ. აი აი ზუსტად გაგარკვევენ, ხო. ეგ უნდა მერე ნინოს ბიჭო. ის აი ესე დაგიდგება ძმაო და არ დაგარტყავს არანაირად. აქ არის პროვოკაციები. ისეთი გვეთვიდეს აქ ისეთი ძალა, რომელიც უნდა უფროსი ხო არ წასულა სადმე? პარლამენტში. პარლამენტის შეჭრაზეა ლაპარაკი და ემინა კაჩოკები და ეგეთი რაღაცა. სიტყვაზე ეგეთი ესე რაღაცა. გამოდის რომ ომი დაიწყება მაშინ. მაგას ომი რო დაიწყება, ბოლოში იყო იმდენი პარტიზანები იყო და იმდენი ხალხი ყავს, რომ მაგას ჩვენ გვაწვავს პირადად სამოქალაქო ომი. იმენა ჩვენ იმას ხალხს. მაგრამ მე რა მოხდება? რა მოხდება ბიჭო? არაფერი დედა მოეტყება თბილისო. მე რა ჩვენ გვაწვავს ჩვენ და მიშა მაგდენი არ იცის. იმენა გვაწვავს. რამდენი შემგელია ეს ხალხი გამწვავებული პარტიზანები. ჩვენ უნდა გვაწვავს ნეტო მაგდანზე წავიდნენ მზად ვართ მაგაზე. შენ სამოქალაქო ომი ჩალახი ბიჭო. სულ რა ხიერი იყო? რა მერე ეტყვიან მიშა შენი დედა შევედი წადი ხო ხედავ თბილისში დედა ეტყნება სკამის გულისთვის ნინოს რასაც მოუტყავი და იმასაც რო. ხო და მაგრამ ეგ სკამის ხალხი როგორ არის? აქ როგორი ხალხი რას ამბობს იცი? იმენა მიშა უნდა გადავიდეთ. და ყველას ძახ ნეტო ომი დაიწყოს ვალები მაქვს იქ ლომბარდში შევარდები აზე ხარ აქ რა ხალხი მოდის მე და მანქანები დედას მოუტყა ცხინვალში გადავიდე. აქ უკვე მოდის პარტიზანები მაგრამ არ წყობთ ეს ომი. არა იმას დაეძახი, მაგრამ კრიმინალების ბანდა. ეგრე მიშა წავიდეს ყველაფერზე მიდის. ეს ეხლა 20 შვილი იყო. ოღონდ მიშა წავიდეს ყველაფერზე მიდიან. ჯერ ეცდებიან ერთი კვირა წადი არ წავა. მერე რავი რა მოხდება, იქე ჩააგდებენ პროვოკატორს თუ აქე გადმოაგდებენ პროვოკატორს, ტყვია თუ გავარდა, 20 შვილი იყო მე ხო ვიცი რომ ნინოსთან მასალა არა. ეგ ვიცოდე. რომ ნინოს ხალხს ომი აწვავს. ოღონდ მიშა წავიდეს. აქ ხალხი რა მეთქი თუ ვალები მაქვს ჩემი დედა შენ ნეტო ომი დაიწყოს ბოლოში ყველაზე არ გვინდა მიშაო. აზე ხარ ხალხი როგორ და ეგეთ ხალხს იღებთო? 20 შვილი ეგ ჭირდება ეგ ნინო ჭირდება ეგ ხალხი 20 შვილი. დედას მოუტყავთო ბიჭო ლომბარდოს 10 წელს თარეში ვიყო. რას აქ დედას სულ ცხინვალში გადავიტან მანქანებს. აზე ხარ რა დონემდე იზღებათ მიშაო. ოღონდ მიშა წავიდეს და ომსაც დავიწყებ. რა დონემდეა ხალხი. იმენა აი რო ძინავთ მიშაზე მოტავენ 20 შვილი იყო მაგი დედა შევიდნენ. არ აინტერესებს მიშა წავიდეს და ტყვია ყლე დაჯდეს 20 შვილი. ჩემი დედა მოტყა ბადრის ეკუმენიზაცია თავად 20 შვილი ბადრი და რემინი წავიდეს. მე დამავალეს ისანი სამგორის რაიონში რაც შეიძლება მაზოხისტი და დედის მტყუნელი ბიჭები მოიყვანე. გინდა ომზე წავიდეს. ნუ კეიფავს ძმაო,